Kde sme Čemichma? მოგესალმებით, გისმენთ. დიახ, ბატონ ბაატამ, რა მნიშვნელობა შეიძინა პროცესმა დღევანდელი დაკითხვის შემდეგ? ანუ ძალიან საინტერესოა, რა ითქვა ისეთი, რაც საზოგადოებამ შეიძლება არ იცოდეს ამ დრომდე. ამ დაკითხვამ გამოავლინა რაიმე ახალი დეტალები, გულისხმობ მეუფე პეტრეს დაკითხვას. ისეთ ახო უკვე ორი სამი თვეა და მეტია გრძელდება საქმის არსებითი გახირვა და პიცეულებათა გამოკვლევის პროცესში ჩვენ თავიდან ვამბობთ რომ ბრადვის მხარემ მიუთითებდათ პიცეულებებზე თავის პიცეულებებზე როგორც ბრადვის მხარემ პიცეულებებზე არა და ყველა ერთად დამწყვეტოს სწორედ ეს პიცეულებები გახდება ბაბა გიორგის გამართების საფუძველი რადგანაც აბათი ფაქტობრივი და საფაქტობრივი ანალიზით ვერ დადასტურდება და არ დასტურდება ის ბრალი რომელიც ბრადვის ბრალად აქვს შერაცხული ეს დაადასტურა დევადობა პროცესმა სადაც ბრადვისაც დაეკითხა მეუფე პეტრე მათ პირდაპირ გადაცხადა რომ შორათ ეთუაშვილი არის ხალბატონი რომელიც არის ყველა პრობლემის სათავე არ ამხოლოდ საპატრიარქოში და მისი პრობლემები მისი ეს გამძობელი ძალაუფლება რომელიც მას აქვს საპატრიარქოში და მისი ამბიციურობა და მისი სურვილი რომ გააკონტროლოს საპატრიარქოში არსებული კოდებებიც გახდა საფუძველი იმისა რომ დღეს ის ამ პროცესში არის და ჩვენ ამ პროცესის თვითმფრინველები და შეწრეები ვართ თქვენ იცით რომ ბაბა გიორგის არ უდოდა არც კოდების მაფის სამსახურის უფროსობა და მით უფრო საპატრიარქოში არ დაიდი თანადეობა ეს მისი სურვილი არ იყო და მას სურდა რომ ეს თანადეობა დაეტოვებინა და ამის თაობაზე მან ესაურა ასევე თავის უშუალო ეპისკოპოს მეუფე დიმიტრის თუმცა მეუფე დიმიტრი მურჩია რომ პატრიარქის ღალატი იქნებოდა ეს ერთვა და ჯოფეის დარჩენი იყო კოდების მაფის სამსახურში სწორედ ამის მერე გამოუცხადეს მას ბრძოლა და ამ ბრძოლის შედეგია ის რომ დღეს ჩვენ ვიყოფებით აქ ამ სასამართლო დარბაზში და ვიხილავ თავსაქრეს მეუფე პეტრემ კიდევ ერთხელ ახსენა ეს ჟურნალისტებთან კომუნიკაციის დროსაც სამართლო პროცესის შემდეგ შორინა თეთრუაშვილი. რა თქვა ისეთი დღეს მიტროპოლიტმა, რაც მაგალითად არ მოგვისმენია მისი სატელევიზიო ინტერვიუების დროს. იყო რაიმე ესეთი საინტერესო დეტალი, რამაც შესაძლოა უფრო მეტი ნათელი მოფინა ამ პროცესს ზოგადად, თუ რა ხდება გიორგი მამალაძესთან დაკავშირებით. ესეთ ვარ პირდაპირ გადაცხადა რომ შოუ თეთრუაშვილის მხრიდან უცხო და უცნაური ნამდვილად არ არის საბათოი საკითხებისა და აბათოი თემებზე ვიდესთვის რაიმე თხოვდა. თხოვდა მისი ბუნებრივი მდგომარეობაა, თხოვდა არ ვიცი შესრულება მისი სხვა პირების მიერ ამ თხოვნების შემსრულებლები მას ბევრი ხავს საპატრიარქოში და ვინც ვერ ასრულებდა და არასრულებდა ამ თხოვნებს ბუნებრივია მას უჩნდებოდა ამ პირთაბით მათ შეუბლებრივი აგრესია. ეს დაადასტურა მდევალი პროცესზე და მეუფე პეტრებაც რომ ეს ხალბატონი არის აბსოლუტურად ყველა პრობლემის სათავე და ისიც დაადასტურა რომ მისი გადაყენების შუამდგომლობა მიღებული იქნა 2015 წლის ლოდის ქტობაზე, თუმცა მოხდა ისე, რომ გარკვეული ძალების ჩარევის შედეგად პატრიარქი დაარწმუნდეს იმაში, რომ შურათეთრუაშვილი უნდა დაეტოვებინა სათავდეობა. არადა შურათეთრუაშვილი პრაქტიკულად გადაყენებული იყო თანამდებობიდან, ის აღარ ასრულებდა მდივანი ფედერაციის ფუნქციას და ეს გადაწყვეტილება პატრიარქს უკვე მიღებული ჰქონდა. საინტერესოა თუ გვეტყვით უფრო მეტ დეტალს იმასთან დაკავშირებით, რა იგულისხმებოდა ტენდენციურობაში, რასაც ხაზი გაუსვა პროცესის შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრის დროს მეუფე პეტრემ. ეს შეკითხვებში გამოსჭიოდა ეს ტენდენციურობა თუ რაში აისახა კონკრეტულად პროცესის დაკითხვის დროს? დიახ. შეკითხვის ფორმები და შეკითხვის შინაარსიც შეთავაზი იყო არასწორად გაკეთებული, ფორმულირებული, პირდაპირ შეიძლება გითხრათ, რომ აგრესია მოდიოდა ძალიან დიდი ბრალდების ფარისაგან და უკვე პეტრეს პასუხებზე ამ აგრესიის წყარო არ ვიცი რა რატომ აკეთებდნენ ისეთი ამას პირდაპირ შეიძლება გითხრათ შინაარსითაც ესეთი ფორმის კითხვები ისმოდა რომ შეიძლება ჩვენი გარიდების შუამდგომლობით სრულდებოდა და მოსამართლე გადარიდებდა ხოლმე ასეთ კითხვებს იყო ძალიან დიდი აგრესია და პრაქტიკულად უკვე პეტრე არ იცოდა საქმეში არსებული აუდიო ფაილი და აუდიო ვიდეო ჩანაწერის სრული ვერსია ბუნებრივია და არ იცი საზოგადოებამ ჩვენ ამაზეც მას დაუსვით კითხვები და მაგოდესაც გაიგო ამის შესახებ ამ ფაილ აუდიო ვიდეო ჩანაწერში არსებული სრული სურათი როცა მოისმინა ბუნებრივია მას დარჩა შთაბეჭდილება რომ საზოგადოებას და სასულიერო პირებს არიან შეცნობაში შეყვადილები და ეს გამოძიება დიალოგი გამოძიება იყო ტენდენციური და დღევანდელი სასამართლო პროცესიც არის ტენდენციური და მიკერძოებული დღეს და შეფათაშორის პროკურორები როგორც კი ხედავენ რომ ბათუმის სასულიერო შედეგებს ვერ იღებენ გადადიან აგრესიაზე აი ეს აგრესიის შედეგი იყო რომ ერთხელ უკვე დაჯარიმდა
ერთ-ერთი პროკურორი ასე დარით დღესაც ამ დაჯარებების პირას იყო პროკურორი თავისი აგრესიით და თავისი შოვაკოფებით დაულაპარაკებით არამხოლოდ უწესრიგოდ არამედ ხარისხმებითაც და დღესაც გათაუჭეი დაჯარებებას ეს აგრესია მოდიოდა და ალბათ მეუბნებდა სწორედ აი ამის გამო და აბსოლუტურად სწორად და ობიექტურად შეაფასა ეს პროცესი სრულიად ნეკერძოებულად და არაობიექტურად როგორც გამოძიების ისე ბრალდების მხრიდან მას დიდი ბოლო დიდი აქვს ჩვენ ყველა დიდი ბოლო დიდი მაქვს სასამართლოში რომ ეს ობიექტურ არაობიექტურობას დაესხება წერტილი და სასამართლო მიიღებს იმ გადაწყვეტილებას რომელიც აი ამ დიდ გაუგებრობას საბოლოო ჯამში დათრეს მოხდეს. მადლობა ათა აი გამოძიების მიმართ თქვენი ასე ვთქვათ ბრალდების მხარის მიმართ თქვენი პრეტენზიები ნუ გასაგებია, მაგრამ მაინტერესებს თავად სასამართლოზე რას იტყვით. სასამართლოც მიგაჩნიათ რომ ტენდენციურად უძღვება ამ საქმეს, აი მიმდინარეობის პროცესი. ჩვენ არ ვიცით ის საბოლოო რა გადაწყვეტილებას გამოიტანს, მაგრამ მიმდინარეობის პროცესი რას გაფიქრებინებ? არა, მე ვფიქრობ, რომ სასამართლო საკმაოდ ობიექტურია, თვისებულებათა გამოკვლევის პროცესს რაც შეეხება, საკმაოდ ობიექტურია სასამართლო პროცესში, ის აძლევს მხარეებს, რომ სრულყოფილად მიიღონ მონაწილეობა თვისებულებათა გამოკვლევის პროცესში, იქნება ეს მოწმის დაკითხვათ წერილობით თვისებულების გამოკვლევის პროცესში, ერთად აი ამ მომენტით ვიბრალებთ წერილობით თვისებულების გამოკვლევის პროცესში, ის ფარული აუდიო ვიდეო ჩანაწერები და ფარული სატელეფონო ვიყურადების შედეგად მოპოვებული ინფორმაციის გამოკვლევის პროცესში ვიბრალებთ ეხლა და თავის მხარესაც მოდებრივია გვაქვსაცილებლობა რომ ამ პროცესში მიიღოთ მონაწილეობა, ჩვენ დიდი იმედი ვაქვს, რომ სასამართლო თავის გადაწყვეტილებაში ისეთივე ობიექტური იქნება, როგორც ამ თვისებულებათა გამოკვლევის და სასამართლოს მიმდინარეობის დროს. ერთი ინფორმაცია მინდა მოგაცნოთ კიდევ, თქვენ იცით, რომ ოხადაშვილის დაკითხვის გამოძიებაში მიცემული ჩვენების გამოყენების შუამდგომლობა დააყენა რადგან მისხარებ, დაცვა და რაღაც უფრო იყოა მეუბნესთან გასაუბრების, ჩვენ ხოდა კონტაქტი მეუბნესთან, კონტაქტი დავაფარეთ ასევე თავად ოხადაშვილთანაც და მინდა გითხრათ, რომ ოხადაშვილი მზად არის სასამართლოს მისცეს ჩვენებას კარიკის საშუალებით, ეს მოხდება სამშაბათს 2 საათზე. დიდი იმედი გვაქვს, რომ რაღაცა ტექნიკური ასპარეზე პრობლემა არ იქნება ისეთი, რომელიც ამ პროცესს ხელ შეუშლის და მე ვფიქრობ, რომ ხალხის დიახ, სწორედ ამაზე მინდოდა მეკითხა, ამაზე იყო ჩემი მომდევნო შეკითხვა. რა შეიძლება, დიახ, ოხანაშვილს უკავშირდებოდა სწორედ ჩემი მომდევნო შეკითხვა, მაინტერესებს, რა შეიძლება ამან შეცვალოს პროცესის მიმდინარეობაში. ჩვენ ვაკვირდებით, რომ საქმე მიდის და აქვს თუ არა დაცვის მხარეს, გარდა იმისა, ოხანაშვილის პასუხებმა რამე შეიძლება შეცვალოს თუ არა, დაცვის მხარეს აქვს თუ არა საერთოდ შემონახული რაიმე ისეთი ძლიერი, ასე ვთქვათ, დეტალი, რამაც შეიძლება გავლენა მოახდინოს ამ საქმეზე. ისეთ მე შემოდახულ დეტალზე ვერაფერს ვერ გეტყვი დაუბრალე კიდე რომ შემოდახული თვისებულების უფლება დაცვის მხარეს არ აქვს ხოდა მაგრამ შეცვლილი პროცესის მერე არც ერთი თვისებულების შემოდახვის უფლება დაცვის მხარეს არ აქვს და თუ პირადი თვისებულება ხოდა დაცვის მხარე ვალდებული იყო ეს წარედგინა და სასამართლოს მდგომარეობამდე თუ არ ჩავდით რამე ახალგაზრდა მდგომარეობას რა შეიძლება უცხო ხალაშვილის შედება გუდებრივია ის არის იყო საპატრიარქოში ერთ-ერთი ანუ პირი რომელსაც უამრავი ინფორმაცია აქვს საპატრიარქოში მდგომარეობის შესახებ დაკავშირებით შესაძლოა ისიც შეიძლება იქნება საინტერესო და ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი კითხვები ამ პირის მიმართ. ეს მისი ამ მოწვის დაკითხვის შემდეგ უდებრივია უფრო უკეთესად დაგვიკვირდება და ეხლა რავის საკითხი და რა წინწრება თქვა იმისა თუ ისი მოხსები იქნება ოხალაშვილის შეიძლება უდებრივია რეალისტური საშუალება. გასაგები. დიდი მადლობა ბატონი პაატა მეხრიშვილი გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში დეკანოს გიორგი მამალაძის ადვოკატი. კიდევ ერთი თემა, საპარლამენტო უმრავლესობა პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს გაეცნობა მართველმა გუნდმა გიორგი მარგველაშვილის ბრიფინგს გუშინ მოუსმინა, ახლა კი დოკუმენტს ელოდება, თუმცა ქართული ოცნების განწყობა განცხადებებში მაინც იგრძნობა პრეზიდენტის მიერ.